მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი დენდრობიუმი, ჩემი ახალი შენაძენი. ეს გახლავთ ჰიბრიდი. მისი მშობლები არიან ორი უმშვენიერესი დენდრობიუმი, დენდრობიუმ ჩინსა და დენდრობიუმ გოლდენ ქსეონთ. და თვითონ აი ამ ჰიბრიდს ქვია ვინ. რადგან არის ჩარგული თვითონ ხავსში, სფაგნუმში, ამიტომ მე ისევ ხავსში მინდა ჩავრგო. და ახლა თქვენთან ერთად დავათვალიერებ ამის ფესვებს, რაში არის უფრო კარგად ნახავ ჩარგული, შევთავაზებ სასუქსაც. ამისთვის მე გამოვიყენებ აი ამ ერთჯერად ჭიქას, რომელიც დავხვრიტე იმისთვის, რომ ძალიან კარგად გამოშრეს გრუნტი, ანუ ხავსის ფაგნომი. იმიტომ რომ ამ დენდრობიუმისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მორწყვიდან მორწყვამდე გრუნტის კარგად გამოშრობა. უყვარს კვეთრი მზე, მაგრამ ტემპერატურა უნდა იყოს დაბალი. ამისათვის მე დიდი ძალისხმევა დამჭირდება, რომ თან მკვეთრი მზე მივცე მალე აყვავილებისთვის და თან ტემპერატურა იყოს ოთახში ნაკლები. ძლებს 2-3 გრადუსზე, გრადუს სითბოზე, მინიმუმ და მაქსიმუმ 30 გრადუს სითბოზე. ანუ აი ამ დიაპაზონში ეს ორქიდეა არ ავადდება და ცუდად არ ხდება. მაგრამ მისთვის დიდად სახარბიელო არ არის ეს მინიმალური და მაქსიმალური სითბოს ციფრები. რეალურად ამ ორქიდეასთვის კომფორტული ტემპერატურა არის 10-14 გრადუსი და ეს ტემპერატურა, როდესაც მოსვენების პერიოდშია, მაშინ ჭირდება უფრო მეტად რომ მივცეთ და ეს მოსვენების პერიოდი სავარაუდოდ ერთ თვეზე მეტხანს არ უნდა გაგრძელდეს, ხოლო დანარჩენ პერიოდში ჭირდება 24 გრადუსამდე ტემპერატურა, მაქსიმუმ 27 გრადუსი, აი ეს იქნება კომფორტული. რაც შეეხება 30 გრადუს და ზემოთ ცოტა, ეს უკვე მისთვის არა კომფორტულია, მაგრამ არა დამღუპველი. არ ვიცი, ნახოთ როგორ გამომივა ამ ორქიდეას აყვავილება ჩემთან, ან რამდენ ხანში ამიყვავილდება. ყოველ შემთხვევაში მე ხლა მინდა აი ეს ხავსის ფაგნუმი მოვაცალო ფესვებიდან, რადგან გონია დათვალიერების შედეგად, რომ საკმაოდ ძველი არის და ფიქრობ გამოცვლა არაწყენდა. თან ვნახავ კიდე იქ რაშია ჩარგული, როგორც ხედავ ძალიან წვრილი ხის ქერქები წურებია და მინდა ესეც კარგად დავათვალიერო. ანუ თვითონ იმ სათბურში რაში ყავთ ეს დენდრობიუმები, რომ იმის მიხედვით მე უკვე გავარკვიო მომავალში როგორ უნდა მოვიქცე, რა უყვარს ამ მცენარეს და ასე შემდეგ. იმისთვის რომ ეს ფაგნომი შემოვაცალო, მე რა თქმა უნდა წინასწარ დავასვლელე ეს ფაგნომი, რომ იოლად მოძრეს უკვე ამ მცენარეს და თან ახლა შეუდგები საქმეს. იმისთვის კარგი დამხმარე იქნება ჩემთვის პინცეტი, კომფორტულია ხოლმე და ჩვენ რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს აქ აი ასეთი რამ, აი ესეთი ფესვები აქვს. ახალი ფესვი აქვს კიდევ დაწყებული, აგერ თქვენ ხედავთ, ეს ალბათ რაც ჩემთან არის, იმიტომ რომ საკმაოდ ახალი წამოღებული აქვს და ჩემთან სადღაც ერთი კვირა არის უკვე, რაცა ეს მცენარე და მხოლოდ ერთი კვირის შემდეგ გადავწყვიტე ამ მცენარეს გადარგვა უკვე სხვა გრუნტში, სხვა სფაგნუმში. ეს როგორც ჩანს იყო შვილი დიდ მცენარეზე, აგერ მე ვხედავ რომ არის შეცლილი, ესე იგი მოატეხეს იმ ადგილიდან, რითიც იყო მიმაგრებული და ეს ცალკე სფაგნუმში ჩადეს და ესე გაყიდეს. უი, აქაც კიდევ ფესვი აქვს წამოღებული, ვაიმე როგორ მიხარია. და ესე იგი ჩემი კლიმატი მოწონს. ტყუილად ვიძახდი, რომ შეიძლება ვერ შევუქმნა ის პირობები, რაც ჭირდება მეთქი. ეხლა აი ეს შემიძლია თავისუფლად შევაცალო, თვითონ მცენარე გავასუფთავო, თვითონ მცენარეს ასეთი რაღაცეები ჭირდება ბუნებაში. მაგრამ სახლის პირობებში ეს უკვე დამატებითი პრობლემა იქნება, იმიტომ რომ შეიძლება შიგნით მწერები ჩასახდნენ და დამემზიანონ მცენარე. ამიტომ ამას მე შეძლების დაგვარად მოვაცლი.
მაგრამ ისე არა, რომ შიგნით რაც არის, ის დაზიანდეს. ლაითად შევაძლ. ძალდატანების გარეშე. მე მგონი ეყოფა უკვე. აი აქ ვხედავ კიდევ რომ არის კვირტი. აი ეს კვირტი ხედავთ როგორი ლამაზია. აქედანაც ალბათ ამოიყრის რაღაცა ასეთ ახალ ღეროს გაიზრდის. მოდით ახლა ჩვენ ეს დენდრობიუმი ჩავრგოთ, შეუდგეთ ჩვენ ჩარგვას. აქ სფაგნუმი არის უხარისხო. ხოლო სფაგნუმი არის, როგორც ხედავ, და ეს სფაგნუმი არ არის კარგი ხარისხის. ახლა მე იმისთვის, რომ ახალ გრუნტში იყოს ძველი მიკროფლორა შექმნილი, გამოვიყენებ ცოტა ოდენს ძველი სუბსტრატიდან, ეგრეთ წოდებული სუბსტრატიდან. აი ესე. და დავიწყებ ჩარგვას. აქედან ავარჩევ, ძველი სფაგნუმიდან ავარჩევ ცოტა ოდენს, ჩავყრი ასე ძირში. და ახლა უკვე ჩემს მიერ მომზადებული სფაგნუმით ჩარგვას შევუდგები. ეს სფაგნუმი არის დასველებული და გაწურული. ახლა იმისათვის, რომ ეს დენდრობიუმი ჩემთან თავს კარგად გრძნობდეს და მალე გაიზარდოს, მე მინდა შევთავაზო სმოკოტი, რომელსაც ასე ცალობით ვაყრი შიგნით. ახლა შევეცდები ფესვებზე, გარს შემოვახვიო სფაგნუმი. ალბათ ესე უფრო კარგად გამოჩნდება თქვენთვის. და ჩავრგო, რა თქმა უნდა, აი ამ ქოთანში. მე ამ ქოთანში ჩარგვის დროს დიდად არ ჩავაწვევი, არ ჩავპრესავ, მაგრამ ჩავამაგრებ ისე, რომ მცენარემ შიგნით, მიუხედავად იმის, რომ კარგი ფესვები აქვს, არ იყანყალოს. ასევე, რა თქმა უნდა, ოსმოკოცსაც ჩავუყრი კიდევ ზემოდან და ერთ პირ სფაგნუმს შემოვაფარებ ამ ოსმოკოტზე, რომ როდესაც დასველდება, შემდეგ მოწყვის დროს კლავ გამოუშვას ის სასუქი, რაც შიგნით არის ოსმოკოტმა და მცენარე იკვებოს. დენდრობიუმებს ძალიან უყვართ გემრიელობები, ასევე ორქიდეების სხვა წარმომადგენლებსაც, და სწორედ ამისთვის არის შექმნილი ოსმოკოტი. ფიქრობ, ეს ცოტა არ არის, თუ რა თქმა უნდა ბევრი არ მომივიდა. ყოველ შემთხვევაში ამდენი სასუქის მიცემა მე არ მეშინია, რადგან ასე თუ ისე ბუნება ვიცი ამ დენდრობიუმის. ახლა ზემოდან მოვაფაროთ კიდევ. ოღონდ ისე არა, რომ ტოტები და ზედა ნაწილები დავუფარო, მხოლოდ ქვედა ნაწილს დავუფარავ ამ დენდრობიუმს. პრინციპში არც მე მაქვს კარგი ხარისხის ხავსი, დრო არის მაიამაიკოსგან შევიძინო. მაიამაიკოს ხავსი არის ახალი ზელანდიის, საკმაოდ ხარისხიანია, თლიანია და ესეთი პატარ-პატარა ნაწილებით არ არის შემდგარი ის ხავსი. აი ასეთი ჩარგვა გამომივიდა ამ დენდრობიუმის. შევთავაზე ახალი ქოთანი, ახალი სფაგნუმი, თვითონ კარგად მყარად ზის უკვე აი ამ ქოთანში. თავისი ეტიკეტი, რა თქმა უნდა, ჩავუდე. დავდებ ჩემი სტელაჟის მეორე თაროზე, სადაც, რა თქმა უნდა, არის დამატებითი განათება პლუს
სამხრეთის ფანჯრიდან შემოსული მზის ხივებიც მოხვდება ამ ახალ ამონაყარს. რაც შეეხება გრუნტს, აუცილებლად მორწყვიდან მორწყვამდე გამოვიშრობ. კიდევ მივცემ დამატებით სასუქს ფოთლებიდან, თუ მივცემ ბალანსირებულ სასუქს, მაშინ ორ-სამ თვეში ერთხელ უნდა დაუნამო ფოთლები ბალანსირებული სასუქით, თუ ჩვეულებრივად ფოსფორიანი ან აზოტის მეტი შემადგენლობით მივაწვდი სასუქს, მაშინ ეს უნდა მოხდეს თვეში ერთხელ, აი ასე არის საჭირო ამ დენდრობიუმის მოვლა, ამ ჰიბრიდის მოვლა. წავიღებ ჩემს მცენარეს და ვდგავ თავის ადგილას. თქვენ კი გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ ყოველთვის პირველმა ნახოთ ჩემი ახალი ვიდეოები. მე მომავალშიც ფიქრობ შემოგთავაზოთ კიდევ ამ დენდრობიუმზე და სხვა მცენარეებზე. თუ თქვენ გაგიჩნდებათ, რა თქმა უნდა, შეკითხვები მკითხეთ კომენტარებში. მითხარით, როგორი სახის ვიდეო გნებავთ, რომ შემოგთავაზოთ, როგორი სახის ინფორმაცია გნებავთ, მოგაწოდოთ, რა თემაზე. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ორქიდეების გარშემო და მე შევეცდები მაქსიმალურად თქვენ შეკითხვებს გავცემ მომწურავი პასუხი, გავაკეთო საჭირო ვიდეოები, რომელიც თქვენ მოგწონთ, რომელიც თქვენ გჭირდებათ თქვენი ორქიდეების მოვლისათვის. მე აქ დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.